მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. Ტარო ასეთ თემაზე 10 დღის პროგნოზი ტაროს განახოთ, აბა ვისაც აინტერესებს 10 დღის პროგნოზი, რაღაცას გეკმავთ უახლოეს დღეებში. უეჭველია რაღაცას გეკმავთ. Zogi ფიქრობს რომ ერთ კვირაში მოხდება ეს ამბავი, ზოგი ამბობს 10 დღეში და ვნახოთ აბა რას ელოდებით თქვენ აბა უახლოეს 10 დღეში. Ვნახოთ რამდენად გადამწყვეტი იქნება ეს 10 დღე თქვენთან მიმართებაში. Პირველი თემა, პირველი და შეუცვლელი, რომელიც ყველას გაინტერესებთ, ეს არის პირადი ურთიერთობა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Apa vnachot, shevkhedot, ra informatsias gimzadet, uprosorat ra informatsia aks taros, tkventvis shenakhuli, ras tken artsit jer. Vnachot. Rogor khedavs, modit eka zogadat shevekitkhot, rogor khedavs, ai am uakhloves 10 dges taro. Tavisi energetikuli tvasazrisit, energoinformatsiuli velis gatvalisinebit, vnachot. Როგორია უახლოესი 10 დღე თქვენთან მიმართებაში? Როგორია თქვენთან მიმართებაში? Უკვე აღარ ვაკონკრეტებ, იმიტომ რომ მე ვშლი მხოლოდ ქალბატონებისთვის. Როცა მამაკაცებისთვის ვშლი, იქ მივაწერ საჯარო, ტარო საჯარო გაშლა მამაკაცებისთვის. Აქ ჩანს ქალბატონებისთვის, ესე იგი უახლოესი 10 დღე იქნება აი ასეთი. Თქვენ როგორც იმპერატორი ქალი, აი ესეთი გამარჯვებული გამოდიხართ უახლოეს 10 დღეში. Აქ ჩანს ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, ღვთის აი სიხარული, რომელიც ნახეთ, როგორც იმპერატორი ქალი ისე ამოდიხართ. Თქვენ იქნებით განგებელი თქვენი სიტუაციების ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ სფეროში. Ეს იქნება რომანტიკული ურთიერთობა, კარიერული საქმიანობა, თუ რაც იქნება, თუ ჯანმრთელობა, თუ ასე შემდეგ. ყველაფერში იქნებით თქვენ ლიდერი და წამყვანი ამ სიტუაციების. ღვთისშეწევნა გაქვთ უზარმაზარი. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთჯერადი ღვთისშეწევნა, რომელიც თქვენ უნდა განავითაროთ და თქვენ უნდა გამოიყენოთ. Ეს არის ერთგვარი პერსპექტივა, შანსი, როცა სამყარო გაძლევთ შანს. Ასეთი შანსები თითო ორჯერ თუ შეიძლება ადამიანს მეცეს ცხოვრებაში. Ეს შანსი თქვენ უნდა გამოიყენოთ. Ეს შანსი ჩანს უახლოეს 10 დღეში. Ვნახოთ ახლა ეს ასე გავწიოთ და განვავრცოთ ახლა ინფორმაცია თქვენზე. Აქ ამოხედით თქვენ როგორც იმპერატორი ქალი და აქ ამოვიდა შანსები. Კარგით. Თქვენ როგორ ხედავთ უახლოეს 10 დღეში? Უახლოეს 10 დღეში. Აქ ჩანს თქვენი, ნახეთ ახლა თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა, რაღაცის იმედია, რაღაცის გეშინია და ფიქრობთ, ვაი თუ ეს ასე არ მოხდეს, ვაი თუ ეს ასე არ მოხდეს და იცით რა არის, იქვე არის შანსი და თქვენ უბრალოდ ვერ ხედავთ. Შანსი არის თქვენს ხელთ. მიიხედეთ, მოიხედეთ, ცოტა გაანძრიეთ ტვინი, ხო? აი უკან არის გასაღები, მიხვალთ, აიღებთ ამ გასაღებს, გახსნით კარებს და შეაღებთ პერსპექტივის კარებს. Და აქვია პერსპექტივაც. ღვთის მადლი. Ну დაიკარგებთ, ну დაიბნევით. Პერსპექტივა თქვენს ხელთ არის. გამოსავალი ყოველთვის არის. Აბა ვნახოთ ახლა ამ პერსპექტივას როგორ ხედავთ თქვენ. განვავრცოთ ინფორმაცია. განვავრცოთ პერსპექტივა, რომელიც უკავშირდება რა თქმა უნდა საწინააღმდეგო სქესს. ამას შეხედეთ, როგორ ის ვაჟბატონი საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ მას არაფერი არ ეშლება და მბრძანებელი, ასე ვთქვათ, მბრძანებელი, ძალიან ისეთი ცივი გონებით, დაუნდობელი, ეს არის ხმლების მეფე. ხმლების მეფე არის სხვადასხვა საკმაოდ უიღბლო და შეიძლება იყოს უბედური კაცი, რომელსაც უბრალოდ არ წყალობს ბედი ცხოვრებაში. Ну, ეს ამას ესე თვლის, თვითონ ესე თვლის, იმიტომ რომ იცით რა არის, ეს ადამიანი არის ცუდი რეჟისორი, მოდით ასე ვთქვათ. ცუდი რეჟისორია თავისი ცხოვრების, უნიჭო. უნიჭო რეჟისორია თავისი ცხოვრების. ეს ადამიანი ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებს. Და შეიძლება ითქვას, რომ აი ჯოხი თქვენზე უნდა რომ გადატეხოს ჯოხი. Შეიძლება უკვე გადატეხა კიდევაც.
და ეხლა არის, ნუ აი ძალიან გამკაცრებული, ძალიან ისეთ ცივად და თავისაზე დიდი წარმოდგენით და ნაბიჯის გადმოთქმა რომ არ უნდა და ამ დროს თქვენ ფიქრობთ, ნერვიულობთ, რას იზავს, როგორ იზავს. Აბა ნახოთ, მოდით შევეკითხოთ, რამდენად გიღირთ თქვენ. აი ხლა მე განვიხილავ რომანტიკულ ურთიერთობას უახლოვეს 10 დღეში, რაც შეიძლება მოხდეს. აი ხლა თქვენი ფიქრები ჩანს. Რას იზავს ეს პიროვნება, ეს კონკრეტული პიროვნება? Რას იზავს, როგორ იზავს, ნახოთ. Რას იზავს და როგორ იზავს? Თქვენ ფიქრობთ სხვათაშორის ამაზე. რა გზას დაადგება, რა ნაბიჯს გადმოდგავს თუ არა. Თქვენი ერთადერთი ფიქრი დღეს არის ეს. გზა. გამოსავალი, გამოსავალზე ფიქრობთ, როგორმე დაიბრუნოთ ეს ადამიანი. ნახეთ, აი თქვენი მდგომარეობა მინდა გაჩვენოთ. ეს არის თქვენი მდგომარეობა. Ეხლა ვნახოთ და ესეც კიდე ის პიროვნება, როგორ დგას, ნახეთ. აი თქვენს მიმართ ძალიან ისე მრის ხანეთ და მკაცრად. Რა უნდა? Როცა ქალი გიყვარს, ასე არ უნდა დაუდგე, ასე არ უნდა მოიქცე. Ასეთი მრის ხანეს სახით არ უნდა ეჩვენო ქალს. Როცა სიყვარული არის, იქ დიდი დათმობაც არის, ხო? ხო, დამეთან ხვებით. Არის დათმობაც, მაგრამ არ არის ალბათ აქ სიყვარული იმ დონეზე. ხო, მოდით ახლა ვნახოთ ამ პიროვნების გულში. როგორ ხართ თქვენ, რას ფიქრობთ თქვენზე და ასე შემდეგ. Რას ფიქრობთ თქვენზე, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის უახლოეს დღეში, უახლოეს 10 დღეში. Რა ხდება, რა ისმის მისგან? ეს არის შეუმდგარი პიროვნება. Ამ პიროვნებაზე არც ღირს საუბარი. Მოკლედ უნდა დასრულდეს ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ კიდევ შეიძლება გაგრძელდეს. ისევ იგივე ნერვიულობა, ისევ იგივე მოჯადოებულ წრეზე ყოფნა და სიარული და ასე შემდეგ. ასე რომ უნდა დაასრულოთ ეს ურთიერთობა. ამას გირჩევთ მე პირადად. ვნახოთ აბა სამყაროს რჩევა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. სამყარო გაჩვენებთ გზას. ნახეთ. სამყარო გაჩვენებთ გზას, სულ სხვა გზას. ღვთისმადლი მოდის თქვენზე და იმედია, რომ გაგინათდებათ გონება და არის კიდევაც პერსპექტივა, რომ თქვენ გაგინათდეთ გონება, აგეხილოთ თვალები და ასე შემდეგ. ვნახოთ ახლა მოკლედ შევეკითხოთ თქვენი მომავალი, რაც უკვე ცდება ამ 10 დღეს, შეიძლება ამ 10 დღეშიც დაიწყოს ახალი პერსპექტივა თქვენს პირად ურთიერთობაში. ვნახოთ ახალი პერსპექტივა თქვენს პირად ურთიერთობაში. შევხედოთ აბა. ეს ძველი მომაბეზრებელი ტოქსიური ურთიერთობა გადადის წარსულში და კი ბატონო, გადადის წარსულში, მაგრამ სანამ გადავა, ისევ ეს მაჩვენა. Კარგით, მომავლიდან რა მოდის? მომავლიდან რა მოდის? თქვენს პირად ურთიერთობაში შევხედოთ აბა. თქვენს პირად ურთიერთობაში შევხედოთ, მომავლიდან რა მოდის? მომავლიდან მოდის გამარჯვება, რასაც თქვენ იმსახურებთ. სრულად ეს იქნება ერთგვარი რეაბილიტაცია იმ მოუშუშებელი რაღაც გულის ტკენებისა, რაც თქვენ გახსოვთ აი ამ პიროვნებისგან, რომელიც უკვე წარსულში უნდა გადავიდეს. Უკვე უნდა დაიწყოთ წარსულში გადასვლა ამ პიროვნების, ამ ურთიერთობის. გულის ტკენები. კი ბატონო, მთავრდება ეს ურთიერთობა, რაც არ უნდა გეწყინოთ, შემოკარგო, იმიტომ რომ თქვენ სამყარო გიმზადებთ ძალიან კარგ რაღაცა გამონათებას, დიდ ბედნიერებას. ეს უკვე დაწყებულია ეს პროცესი. Და ვნახოთ ახლა შევხედოთ ბედნიერება მომავლიდან, რომელიც უკვე ცდება ამ 10 დღეს, ბედნიერება მომავლიდან. მინდა გითხრათ, რომ იგივე ადამიანი ტრიალებს, იგივე ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ეს პიროვნება გაშვებული ხართ წარსულში, ეს ადამიანი მაინც ტრიალებს თქვენ ცხოვრებაში. სანამ ეს პიროვნება იტრიალებს, მანამდე ჩაგედილი იქნება მომავლიდან ახალი ბედნიერება და ახალი პიროვნების შემოსვლა. ეს დაიმახსოვრეთ. ასე რომ თქვენზეა დამოკიდებული ამ ურთიერთობის საბოლოო დასრულება. ეს დაიმახსოვრეთ. ამ ურთიერთობის საბოლოო დასრულება თქვენზეა.
და ვნახოთ საბოლოოდ თქვენ რამდენად შეძლებთ ამ ურთიერთობის დასრულებას. აბა შეხედოთ, როგორ გაგვიგრძელდა ამ პირად ურთიერთობაზე საუბარი ამათ დღეში. ეტყობა ძალიან ბევრს აინტერესებს ეს საკითხი. უახლოეს 10 წელში რას ისავს კონკრეტული პიროვნება? ნახოთ. კი ბატონო, უახლოეს 10 დღეში თქვენ გიჩვენებთ ცხოვრება, რომ წინ უნდა გადადგათ ნაბიჯი და არა უკან. ნახეთ, სამიანის კვერთხები ჩანს, სხვადასხვაგვარად აქ ჩანს უკვე თქვენი სტიმული, თქვენი ენერგია, თქვენი რწმენა მომავლის. Რა თქმა უნდა, კარგი მომავლის, კარგზე აქ საუბარი და კარგიც იქნება. აქ ჩანს თქვენი წარმატება და ბედნიერება, დიდი ენერგიები, სასიკეთო, პოზიტივი, სინათლე და ასე შემდეგ. და აგრეთვე ნახეთ ტრიუმფალური სვლა თქვენი მომავალში. ესე იგი, რა გზაც თქვენ ახლა გაიარეთ ამ პიროვნებასთან ერთად, ეს იყო და არის, შეიძლება ეხლაც ხდებოდეს. ეს ურთიერთობა არის ეგრეთ წოდებული განსაცდელი, გაკვეთილი, რომელიც აუცილებლად უნდა გაგევლოთ თქვენ. აუცილებლად უნდა მიხვედრილიყავით რაღაცას და მოგცათ აი ამ განსაცდელმა თქვენ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი. Შემდეგ, ახლა ვნახოთ ამ ღვთის მადლთან დაკავშირებით, რას ხედავს კარტი. ღვთის მადლთან დაკავშირებით ამოდის ესეთი სიტუაცია, რვიანის მონეტები ნახეთ. წარმატება, კიდევ და კიდევ დაამტკიცა მეორე არკანმაც ფინანსური, კარიერული წარმატება. Რაც არის თქვენს ხელთ. ხო, აქ ჩანს გარდა ამისა რვიანის მონეტები. ანუ თქვენ გაქვთ პერსპექტივა. მართალია რუტინული სამუშაო იქნება, მაგრამ ეს იქნება რაღაც საფუძვლიანი გამარჯვება საკუთარ თავზე, თქვენი ნებისყოფით და მუშაობით, აქტივობით. სინათლისკენ სვლა, აი ასე ვთქვათ, სინათლისკენ სვლა. და აქ ჩანს 7 ენერგეტიკული არხი, რომლებიც ერთ ჰარმონიულ ჯაჭვში არის ჩაბმული, ჰარმონიულად მუშაობენ ენერგეტიკული არხები. მშვენიერია, ხო? მშვენიერი ინფორმაციაა. ენერგეტიკული თვალსაზრისით ღვთის შეწევნა და ასე შემდეგ. აი ეს ორი არკანი ამოვიდა. უახლოვესი 10 დღის პროგნოზი თქვენთვის, ქალბატონებო. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. გამოხატეთ მადლიერება ამ შენერი ინფორმაციის საპასუხოდ. გამოხატეთ მადლიერება და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, რომ ამან იმუშაოს ამ პროგრამამ. მხოლოდ მადლიერების გამოხატვის დროს მუშაობს აი ეს პროგრამა. თუ თქვენ იგნორს გაუკეთებთ ამ პროგრამას და ნუ თუ არაფრად არ ჩათვლით, მაშინ რაღაც მიყურებთ, ხო ესია. მაგრამ თუ თქვენთვის მნიშვნელოვანია აი ეს, მაშინ მადლიერება აუცილებლად უნდა გამოხატოთ. ან დონაციის საშუალებით, ან დალაიქების საშუალებით. დონაციისთვის ქვევით მითითებულია ვიდეოს ქვემოთ ანგარიშის ნომრები. შეგიძლიათ რაღაც მატერიალურად, რაღაცა სიმბოლურად გადმორიცხოთ რაღაცა თანხა. აი ესეც მადლიერებაა. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით, აი ესე ვიქნებით, აი ესე. ესე შევხედავთ ერთმანეთს, ვიდეოს არის საშუალებით ონლაინში. თქვენ დაასვათ შეკითხვებს ტაროსთან და მიიღეთ უშუალოდ იმ შეკითხვებზე პასუხებს, რომელიც თქვენ გაინტერესებთ ინდივიდუალურად. თქვენ ამ პასუხებით იქნებით უფრო გაძლიერებული და შეიარაღებული და ამავე დროს დამშვიდებული, როცა ადამიანი არის გაფრთხილებული, ის უკვე შეიარაღებულიც არის და დამშვიდებულიც არის, დაცული.
თავისებურად, ხო? Აი ასე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალში ვხედავთ.